სამებით, როგორც მოგეხსენებათ, დღეს თავდება საარჩევნო კამპანია. ჩვენ პირველი ტურის ანალოგიურად მეორე ტურშიც შევძელი თავისუფალი და სამართლიანი საარჩევნო გარემოს უზრუნველყოფა, მიუხედავად ოპონენტების მცდელობისა, განახორციელებინა სიტუაციის ესკალაცია და შეექმნათ აგრესული ფონი არჩევნების მეორე ტურში, ისევე როგორც პირველ ტურში. ჩვენ შევძელით აგრესიის პრევენცია და არსებითად 7 საარჩევნო გარემოს შენარჩუნება. ეს არის, რა თქმა უნდა, უპირველეს ყოვლისა მართველი პარტიის პასუხისგებლობა და ჩვენ ამ პასუხისგებლობას, როგორც მოგეხსენებათ, 2012 წლიდან მოყოლებული პირნათლად ვასრულებთ. თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები არის ჩვენი ერთ-ერთი უმთავრესი მიღწევა, ქართული ოცნების ერთ-ერთი უმთავრესი მიღწევა და ჩვენ ამ მიღწევას განსაკუთრებულად ურთხილდებით. პირველი ტურის შემდეგ დაფიქსირდა საარჩევნო დარღვევების ინდივიდუალური შემთხვევები სხვადასხვა პოლიტიკური სუბიექტის მხრიდან, რომლების მთლიანობაში ვერ ახდენს რაიმე არსებით უარყოფით გავლენას საერთო სურათზე. ახლა ბუნებრივია ჩვენი უმთავრესი ამოცანაა ხვალ 28 ნოემბერს ამ მორჩევლისთვის თავისუფალი და მშვიდი საარჩევნო გარემოს უზრუნველყოფა. ჩვენ მოუწოდებთ არჩევნებში ჩართულ ყველა სუბიექტს გამოავლინონ მაღალი სამოქალაქო პასუხისგებლობა, მოუწოდებთ ყველას თავი შეეკავონ საარჩევნო კანონმდებლობის დარღვევისა და პროვოკაციებისაგან. ასევე მოუწოდებთ ჩვენს მხარდამჭერებს გამოავლინონ მოთმინება და არ წამოიგონ პროვოკაციებს, რა ფორმითაც არ უნდა განხორციელდეს ესენი. მოუწოდებთ სამართალდამცავ ორგანოებს, პირველ რიგში შინაგან საქმეთა სამინისტროს, სრული მობილიზაციით უზრუნველყონ კანონის დაცვა საარჩევნო პროცესში. ხოთ ამგვირებლებს უზრუნველყონ საარჩევნო პროცესის მაქსიმალურად ფართო მონიტორინგი, აქვე ვისარგებლებ შემთხვევით და მადლობას გადავხდი კიდევ ერთხელ მათ თანადგომისთვის. ხოლო ჩვენ ვაკეთებთ პრინციპულ არჩევანს, ეს არის ჩვენი ქვეყნისთვის კიდევ ერთი პრინციპული ღირსების არჩევნები. ეს არის არჩევანი, როგორც ჩვენ არაერთხელ ვთქვით, სიცრუესა და სიმართლეს შორის, ავტოკრატიასა და დემოკრატიას შორის, ძალადობასა და ღირსებას შორის, საბჭოთა წარსულსა და ჩვენი ქვეყნის ევროპულ მომავალს შორის. დარწმუნებული ვართ, რომ ხვალ ქართული საზოგადოება კიდევ ერთხელ გააკეთებს ერთადერთ სწორ არჩევანს. ამ არჩევანს ჩვენ მოუწოდებთ მაქსიმალური აქტიურობისგან, სწორედ თქვენს აქტიურობაზე იქნება დამოკიდებული, თუ რამდენად დამაჯერებელი იქნება ჩვენი საერთო გამარჯობა. დიდი მადლობა.